ამის შესახებ თურქეთის საარჩევნო კომისიაში განაცხადეს. გავრცელებული ინფორმაციით, ქვეყნის მოქმედმა მეთაურმა ხმათა 52%-ზე მეტი მიიღო მისმა, უახლოესმა კონკურენტმა კი მხოლოდ 30%. გამარჯვების შემდეგ გამომრჩევლებთან შეხვედრაზე ერდოღანმა პირობა დადო, რომ წინა საარჩევნო დაბირებების შესრულებისათვის დღე და ღამე იმუშავებს. ამასთან, ბლოკმა სახალხო ალიანსი, რომელშიც ერდოღანის სამართლიანობისა და განვითარების პარტია და ნაციონალისტური მოძრაობის პარტია არიან გაერთიანებულები, ქვეყნის პარლამენტში ხმათა უმრავლესობა მიიღო. საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები თურქეთში გუშინ ჩატარდა.